ეთერში დაგიბრუნდით ძველი რადიო, მიშა და ნინო. დიტო მარინაშვილთან ერთად, როგორც იცით, გადაცემის დასასრულს სპორტული ამბები შემოგვიერთდება დიტო. მოგესალმები, მადლობა დიტო ჩვენთან ერთად პირველად გვიწევს. ერთად კიდე მოხარული ვარ, თუმცა დღეს მძიმე დღე გვაქვს იქიდან გამომდინარე, რომ 27 სექტემბერია სოხუმის დაცემის დღე და რა თქმა უნდა, საქართველოს უახლეს ისტორიაში ეს არის ერთ-ერთი უმძიმესი და ტრაგიკული დღე და ჩვენ დილიდან ამაზე ვისაუბრეთ, სტუმარიც ყავდა ამ თემასთან მიმართებაში დიტო და ვიცი რომ შენთვისაც არა ყველაზე შეიძლება ბოლო ასეულის მანძილზე 21 წლის ინტერვენციის და ოკუპაციის შემდეგ ასეთი მძიმე დღე ჩვენს ქვეყანას და ერს არ ქონია მიხედვისა რომ შენ მართ კარგად აღნიშნე რომ ჩვენ გქონდა აი ამ პერიოდის განმავლობაში უამრავი ტრაგიკული უამრავის მაგრამ ასეთი რა ხო უპირატესად თქვენებართ ჯვართამაღლების ცხინვალის დღესასწაულები და მიულოცო ჩვენს ვერცხებით მილოცვას კი ბატონო და რა შეიძლება ხო სოხუმის დაცემის დღეს აი სხვა შორის არაერთი სპორტსმენი აი ეს უნდა მეკითხა კი ძალიან ბევრი სპორტსმენი შეეციდა კიდეც აი კი საკმაოდ დიდია მათი ჩამონათვალი თვითონ ძირითადად იყვნენ რაგბის წარმომადგენლები და მოჭიდავეები ხო ესე უმეტესად მორაგბეები და უმეტესად იყო ბირთვი აი ასე რომ ვთქვათ იყვნენ მოჭიდავეები და მორაგბეები თუმცა მათ შორის იყვნენ საფეხბურთო სამყაროს წარმომადგენლებიც იყვნენ კალათბურთელებიც ასევე სხვა სახეობის მაგრამ ის შენ სწორად აღნიშნე იყვნენ უმეტესად მაგრამ თავი როგორი მომენტი იყო იცი ვის რა დამოკიდებულება ქონდა მაშინაც სწორად და მართებულად იყო თქმული რომ ყველა ვერი ბრძოლებდა, იმიტომ რომ ამას ტექნიკა და ცოდნა ჭირდება, მაგრამ ის რომ ელემენტარულად შენ იწვლილი როგორ შეგეძლო და ასე ქალაქურად რო ვთქვათ, ხო, საბანი როგორც გაგვხდებოდა ის რომ შეგეტანა, ხო, მე მგონი აბსოლუტურად ყველა მოვალე იყო და ეს ვინ რა დამოკიდებულება და ვის რა ნაბიჯები ქონდა, ეს ყველა სინდისე იყო და ესო და უკვე უფრო ზედა ინსტანციებში იხილება მერე უკვე ვინ რა და როგორ კი ბატონო დიტო და რაც შეეხება ამ საათს რა თქმა უნდა ჩვენ გავიხსენებთ ამბებს სპორტული ცხოვრებიდან დღეს გელა კეტაშვილის დაბადების დღეა ხო? კი 60 წელი შეუსრულდა იუბილეია არა და რა არის თითქოს არ ყოფილა ეს პერიოდი ორი თვეა ჩვენ შორის არა ორი თვეა ჩვენ შორის ხაობა და საზოგადოების უდიდესი ნაწილისგან მე გელას თამაში მახსოვს უმწმესი პერიოდიდან 14 წლის ასაკიდან და საოცარ რაღაცას გეტყვით გელა ხო უკვე კლასიკური მარჯვენა მცველის პოზიციაზე თამაშობდა და ის ქარიშხალებით აი მეტეორივით შემოიჭრა საფეხბურთო სამყაროში და არა მარტო ქართულ უმალ ყურადღება იმ ხანად საბჭოური ეპოქის მესვეურებისგან აბსოლუტურად ყველა ნაკრებში იქნა გამოძახებული მაგრამ ეხა აი ეს პერიოდი მინდა ერთი სიტყვით გავიხსენოთ 14-15 წლის ასაკში იყო კლასიკური თავდასხმელი ფორვარდი და ვერ აჩერებდნენ მე კარგად აი სხვათა შორის ჩვენი კოლეგა ხო საკმაოდ ცნობილი სპორტული ჟურნალისტი ხო აი ხშირად არმაზ მეტრეველი მაშინ აი არმაზ ფეხბურთელი იყო და ძალიან კარგი თაობა ყავდა 65-იანების თაობაც ხონებულ ნოდა რაგობიას ეს იყო და ფაქტიურად გელა მაშინ იყო ეგრეთ წოდებულ იუდეში ნორჩ დინამოში მარტო უკეთ და მარტო ეთამაშებოდა აი მაშინ იქ 5-6 კაც იმ განთიადიდან უნდა უბრალოდ შევარდენიდან უნდა ეთამაშა დიდი ფეხბურთი ხო და აი გელა ფაქტიურად ნუ მარტო იყო რა იყო სერგო აპრესიანის აღზრდილი და სხვათა შორის მთელი ცხოვრება მე სულ სინანული დიხსენებდა ეს იყო აი ასე ვთქვათ საფეხბურთო ენაზე კარგი ქალაქელი მწვრთნელი სერგო. აი ფეხბურთიზე უზომოდ შეყვარებული არ ვამბობ რა ხა რაღაც აუცრება, მაგრამ აი თავგადადებული და თავგადაკვლილი ადამიანი და სულ აღნიშნავდა რომ ბიჭო რა არის ეს რა გჭირსო ეს დაუფასებლობა და მე გელამ კარიერა რო დაამთავრა რკინიგზის სამმართველოს ყავდა უკვე სპეციალიზირებული სკოლა ქონდა მაშინ და იმის დირექტორად დანიშნეს და უმალ წაიყვანა მსმენელად ხო არ დატოვებდა და იმას ნანობდა რომ აქამდე როგორ შეიძლება რომ სერგო აპრესიანის რესურსი არ უკეთილშობილესი ადამიანია. უნიჭიერესი. აი ქარიშხალივით რო შემოიჭრა, არ ვიცი, რასაც გელა მოედანზე აკეთებდა. ეს იყო წარმოუდგენელი. თან რატო გაუსვი ამპლუებს ხაზი?
მარჯვენა მცველია და მითი შეტევაში ისე რომ აკლებული ყავს თელი დაცვა და ყველა ბაბათი პირდაგებული უყურებს ვინც არ იცნობს იმიტომ რომ ბევრი კი ყავდა მცველები რომელიც შეტევაში იღებდნენ მონაწილეობას ახალგაზრდა კი არა სულ პატარა ჭაბუკი დაიწყო პროფესიული კარიერა დაიწყო ქუთაისის ტორპედოს და უმალ ისე ხო წარმოგიდგენია ეგ ნორაგის იმის და ძალიან მალე გადმოიყვანეს თბილისის დინამოში და ამ პერიოდში ხდება რომ ყველა საბჭოური რეჟიმის ასაკობრივ ნაკრებშია გამოძახებული და 88 წელი უკვე 23 წლის ბიჭია 23 სეულის ოლიმპიადაზე ხდება პირველი და ერთადერთი ქართველი ოლიმპიური ჩემპიონი და თან ის კი არა გუნდის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფიგურა იქაც მარჯვნივ ხო თამაშობს და ის ფინალზე მინდა აუცილებლად ორი სიტყვით თქვა ეს იყო ნიკო წარმოუდგენელი ფინალი იმიტომ რომ უპირობო ფავორიტი იყო საბჭოეთთან ბრაზილია სეულში უპირობო ბოლო კარებში ეხა ტაფარელი ყავს რომელიც უსერიოზულესი მეკარე უკვე იყო და ნუ ეხა ბებეტო რომარიოს დუეტი და რომარიო რონალდომდე იყო ბრაზილიაში გამორჩეული აი იყო რაღაც საოცრება და რომარიოს მეურვეობა დააკისრეს და პირნათლ გაართვა თავი მაგრამ იყო ერთი დიდი მაგრამ რომარიო თქვა რომ არო მეორე ნომერიო მე ამას მოვიგებდია კი არა ნუ იმიტომ გათიშა თამაშიდან და იმ თამაში ერთადერთი გოლი ბრაზილიელებისგან სწორედ რომარიომ გაიტანა და რატომ მოხდა ეს მაშინ ნაკრებს ხელმძღვანელობდა ტოლია ბიშოვეცი ნუ ეხა არ იყო დიდი მსვლელი რა თან ცოტა ისეთი ხასიათი ჰქონდა და ბიჭო ერთი რა რაღაცა ბოდიში და ცოტა ესეთი ხრების ჩაწეული კუზიანი აი გვეზიზღებოდა რა აი ფაკელი რო ჩამოდიოდა ვორონეჟი იმის კაპიტანი იყო ვიწელოსევი იყო და აი ამ საბჭოეთის ნაკრების კაპიტანი იყო და ესეთი ბჭყალებში გაგები და არაორდინალური განკარგულება გასა ბიშოვეცმა რომ გელა დაიჭერს რომარიოსო, მაგრამ სტანდარტულების დროს, ანუ როცა საჯარიმოს ასრულებს, ესე იგი ბრაზილია, ხო, ლოსევი დაუდგებაო და ეს ლოსევი ისე დაუდგა, რომ გაატარინა რომარიოს. ეს ვიცია ლოსევი, საზღარი ტიპი იყო, რა, აი ვიზუალურად და თამაშის მანერით, აი ანტიფეხბურთი, ხისტი, რაღაცა უხეში, ნუ ახსოვს რა, ეხა ჩვენი თაობის კომაქს ეს ვორონის ფაკელში თამაშობდა ერთხელ და გაგვამწარა, ეს გოლი ვერ გაუტარეთ, ბიჭო. გვირთხა 9 კაც ურთხავდა ერთდროულად გოლი ვერ 0-0 გათავდა რა და თვითონ ფინალში ეხა დამატებით დროში ხო მოიგო საბჭოეთმა და ეს გადამწყვეტი საგოლე შეტევა რომელიც ის იური სავიჩევმა დიდებული გოლი გამოვიდა გელამ დაიწყო გელამ თვითონ მეკარის ბაქანიდან უკვე შემოიტანა ბურთი შემოიტანა 70 მეტრზე თითქმის და გელადან მიღებული ორი შეხების შემდეგ სავიჩევს გააკ გელას დარტყმის შემდეგ მესამე შეხებაზე სავიჩევს გააკ ეს ოქროს გოლი და ხდება ოლიმპიური ჩემპიონი აფხაზეთის ომი რო ვახსენეთ. აფხაზეთის ომის დაწყების პერიოდიდან მცირე ხნის შემდეგ შეიქმნა ფონდი. იყო რაღაც ეროვნული ფონდი, ნუ აიწეღა რო თქვი რომ ყველა ვერ ომობს, მაგრამ ვისაც რა დახმარება, იმიტომ რომ მოხსენება ჩვენ ყველაფერი გვიჭირდა ტყვია წამლის გარდა ელემენტარულად საფუხის საშუალება გვიჭირდა ჩასაცმელი, აი ბიჭებს აი აბსოლუტურად ყველაფერი აკლდა. და გელამ რაქნა, როდესაც არ ქონდა ფული, არ ქონდა თავისი ოლიმპიური ოქროს медаლი ჩააბარა ამ ფონდში. მაგრამ მერე ტრაგედია ხდება. აი როგორ შეიძლება ეგეთი ომი მოიგო, ეხლა ცოტა ისე ვუტრირებ, რომ სურო ყველაფერი ქონოდა. როცა გელას ოქროს медаლი, აი როგორ შეიძლება აღმოჩენილიყო ვიღაცა გარეწარის არაკაცის ხელში და ბათუმში საბაჟოზე ვახო ქორიძე ცნობილი ფეხბურთელი გასულ შენ თბილისის დინამოში საბაჟოზე ერთ-ერთი ის იყო რაღაც თანამდებობა ქონდა იქ იპოვა გასაყიდად გაქონდა ეხა საბედნიეროდ და გელამ არ წამოიღო მე ამ პოვნის შემდეგ და ეხა медаლმა დაიდო ბინა კარგახანია ჯანაშია სახელობის სახელმწიფო მუზეუმში და აი როგორი ჟესტია სახში არ წამოიღო აი ესეთ და ტრაგედია იყო ის რომ ფაქტიურად კარიერა დაამთავრა ხო ტრამვებით გაწამებული. აქ ოლიმპიადაზე არ შეიძლება ოლიმპიადის წინ არ აღნიშნო, რომ მაშინ საბჭოთა ოლიმპიური, არა მარტო ფეხბურთში, საერთოდ ოლიმპიური ნაკრების ხო ყავდა სამედიცინო შტაბი. ხელმძღვანელი იყო ზურა ორჯონიკიძე. ის იყო ცნობილი ქართველი პირადად ჩამოფრინდა თბილისში, რომ არა გელა შენ უნდა შეძლო ეს ტრამვები ქონდა ბავშვობიდან. აი ეს მუხლებზე რომ დაიწყო და ამან გააწამა და გატანჯა და გელა შეუნდა წამოხვიდეო მირონოვთან ჩაიყვანა და მირონომ მოახერხეს რომ უმოკლეს პერიოდში დადგა ფეხზე იმიტომ რომ რეალურად 3 თვით ადრე ოლიმპიადის დაწყებამდე გელას თამაში იყო უკვე ყოველმხრივ გამორიცხული
ფაქტიურად კარიერა სულ მაგას ვამბობ, ეხლა დღეს შეეუბნებოდი რომ ბიჭო, მაშინ აი ამ ეპოქაში რო ყოფილიყავდი. როგორი თვისებები ქონდა, იცი, მნიშვნელობა არ ქონდა ქვეყანას. ეს იყო ისეთი, იმიტომ რომ მოსენება ქართველებს აი უფრო სამხრეთული ხასიათი, უფრო სამხრეთული თამაშის სტილი სულ ვამბობ. გინდა ბრიტანეთი, გინდა გერმანია, მაშინ იმ ეპოქაში, აი რომელი ვინმე მითხრას გუნდი, სადაც გელა კეტაშვილი ვერ შეძლებდა უმაღლეს დონეზე თამაშს. რეალურად კარიერა დაამთავრა 25 წლის ასაკში. მე არა 30-ის კიდე გამოვიდა მოედანს თუ 29-ის ოღონდ უკვე თეთრი არწივი მაშინ მცირე ხნით იარსება. გია ყარყარაშვილი შექმნილი გუნდი იყო, გიასთანაც მაგაცობდა და თხოვა, დამეხმარეო და გავიდა, მაგრამ ეხა ის გელა უკვე აღარ იყო. რეალურად 25 წლის ასაკში დავკარგეთ კაშკაშა ვარსკვლავი. აი ზუსტად იმ შაუბნელი ეპოქის და გარემოების გამო. დიმიტრი, გელაზე საუბრობდით და გრიშაც ავა გამახსენდა, იმიტომ რომ იმან თავისი წვლილი შეიტანა ოქროს მედლის შაბარებით და რაღაცა ფონდს ამით დახმარება გაუწია და გრიშამ საერთოდ ეხა გრიშას ვენაცვალე. დაბადების დღე 5 იანვარს აქვს. 5 იანვარს, მაგრამ ის რაც გააკეთა ჯერ სახში რაც ქონდა, ყველაფერი გაყიდა, რაც შეიძლებოდა. პატარა დანაზოგიდან დაწყებული რომ ეყიდა დიარაღი, ტყვია-წამალი ეს და თვითონ ავტომატით ბოლო წუთამდე იდგა სოხუმში. ბზირცხელი იყო. ბზირცხელები გრიშა და პეჭეას უკეთესობილესი მაგის ბოლომდე იდგა ავტომატით ხელში. როცა ვიღაცები სადღაც კარიერას ქმნიდნენ და თავისი ადამიანებს და ამასობაში პატივისცემა კი არ ვიცი სიტყვები არ ყოფნის რომ პირადად გამოვხატო მადლიერება და არ ვიცი დიდი ღერძელობა და ის მინდა უსურო რომ ასეთ ადამიანებზე უნდა გაზარდო თაობა არ შეიძლება რომ ასეთ ადამიანებზე რაც შეიძლება ხშირად და რეგულარულად უნდა ისაუბროთ უნდა აჩვენო თაობა და ამასობაში რამაზ გოგობერიშვილის კალათის დაბადების დღე 52 წლის შესრულდებოდა ხო ეს იყო რაღაც საოცარი რა აბსოლუტურად ჯანსაღი ჩვეულებრივი არაფერი არ აწუხებდა და აი გასულ წელს აი ესე მოულოდნელად. აი მიუხედავად იმისა, რომ ალბათ არ მიწყენენ და შეიძლება დამეთანხმებიან კიდეს, აი ხო ძმებ ბოისებთან, ეხა ვოვახო გენიოსი იყო და დიდი ძალიან დიდ გაალბურდელებში გავიდა და რუსთაველები არიან. ფაქტიურად რუსთავული გაალბურდის აღორძინება ასოცირდება რამასთან. და ნუ მთლიანად იმ ეგრეთ წოდებულ ბანდას ვეძახოდით, ეხა არ მიწყენენ გოგოვერა, ჯაფარა და ბერვაში. ნუ მიშა ეხა აქ არის და ის და ნუ ჯაფარა ამერიკაშია, მაგრამ ეგ გოგოვერა და ჯაფარას დუეტი ეს იყო აი საგალბურთო თრილერები გვაჩვენეს რა. თრილერები თავისი ემოციით ზღვარს გადასულიც ყოფილა ხშირად არც ამას, მაგრამ საოცრება იყო რა, რამაზე უნიჭიერესი სხვა შორის აი 17 წლის ასაკიდან უკვე მოდი მოკლედ ვიტყვი საქართველოს სამზის ჩემპიონი გახდა საქართველოს თასი და სუპერთასი ორგზის შემართა დადიანის მემორიალი და გორგია საგანდელიძეს მემორიალი სამჯერ მოიგო ნუ ეს აზოტი ვითას ფინალური სერიები ხო ბესტსელერად აქცია ეროვნულ ნაკრებში 17 თამაში ჩაატარა და მე თამაშის და ერთი ხანობა თვითონ რუსთავის თავარი მსმელი იყო აქ ერთი ვთქვათ რომ ეს გუნდები რომელიც სახელს იცვლიდნენ რუსთავში მემკვიდრეობით გადადიოდა მხოლოდ სახელი ეცვლებოდა აი რო თქვა რომ სხვა დამოუკიდებელი კლუბი იგივე ენერგი ინვესტი იგივე აზოტი იგივე დღეს რუსთავი ქვია არა ის ფუნქციონირება და ის ყველაფერი მიყვებოდა ისვლებოდა რა თქმა უნდა პრეზიდენტებიც მაგრამ ნუ სტრუქტურა თითო კლუბის ერთ კლუბზე იყო აქ არ იყო განსხვავებული კლუბები იყო ამ გუნდის თავარი მსმელი იყო შემდგომ ვიცე-პრეზიდენტი ჩემბატონო მე გახდა იცი რუსთავის და მშობლიური დედოფლის ხაროს საპატიო მოქალაქე რა ძალიან არა ნუ რუსთავში როგორ გითხა ისი გოგობერა რუსთავთან ასოცირდებოდა ვერ გეტყვი სხვა ყველაზე პოპულარული იყო რუსთავში რა და დღეს რო გაყვიდე რუსთავში და ნებისმიერს არა აქვს მნიშვნელობა გოგობერა ახსენო ხო აი ყველა ისეთი სითბოთი სიყვარულით ბადლიერებით ნუ აი კალათბურთის თავგადაკლული არ ქვია რა სხვა შორის ერთი ეპიზოდი მინდა გავიხსენო უნიკალური ეპიზოდი ეხა კაცი კალათბურთში დავბერდი მაგრამ მსგავსი რა მე არ მახსოვს რა ეხა ფეხბურთში გვინახავს რომ სხვა შორის კოლაჟებს დებენ მსმელები ხანდახან მოთამაშის ფუნქციას როგორც აი რო იტყვიან პუბლიკაზე რომ აი ბურთი გადმოვარდა აკენწლა გადააგდო გადმოვარდა რამაზი რაც გააკეთა 2017-ში ქუთაისზე თამაშებიან რუსთავშია თამაში ძალიან დაძაბული თამაში აშ ქუთაის უკვე სერიოზული გუნდი ყავს
და მსვლელია, მთავარი მსვლელია და დგა თავის იმასთან რა, სად არის გო სკამთან, რა სკამთან დგა, თან კიდესთან, სკამთან მოთამაშეებთან და რაღაც გაუხა და უკვე ემოციურად ისეა რომ მისმა მოთამაშემ მოწინააღმდეგეს ააღებინა ჯარიმა რაღაც კრიტიკულ და ბურთი გადმოვარდა ბურთი. და ნახე რა ხდება ეს სკამთან დგა. ეხლა რამდენი მეტრია მე ერთხელ მინდა გავზომო უბრალოდ რომ სკამიდან ფარამდე. გადმოვარდნილ ბურთს რა ხდება? იცი ერთი შეხებით კი არ იჭერს. აი მოდის ბურთი და პირდაპირ იღებს და ესურის და ჩადის. სუფთად. სკამიდან პირდაპირ აგდებს. არის ეს კადრი. შეუძლია მსმენელს YouTube-ზე მოიძიოს. უნი მე ეხა აი არც NBA-ში, არც ევროპაში აი მწვრთნელის მსგავსი ქმედება მე არ მინახავს. ეგრევე მოძრაობაში გავუშვი. ერთი ეგრევე მოძრაობაში მიშა და სუფთად ჩააგდო. დარბაზი დაინგრა. თვითონ არ იმჩნევს. თვითონ თამაშია ეხა თვითონ ხო ის არ არის ეხა პუბლიკაზე. ეს არ გააკეთა შეგნებულ უბრალოდ რაღაც. არა ეს აი ბურთის გადაგდება ეს გააკეთა სიმწრით ემოციის გამო. ემოციიდან გამომდინარე გააკეთა და არ ვიცი ეხა ხო სხვა შორის არ შეიძლება ორი ვაჟი და ორივე კალათბურთში ჩააბა ეხა როგორ არის უფროსი გიგი ცოტა ადრე დაამთავრა კარიერა ეხლა არის თითო რუსთავის პრეზიდენტი გახდა კლუბის პრეზიდენტი და უმცროსი ნიკუშა გასულ წელს სუპერლიგაში იყო და ვიქონიოთ იმედი რომ წელსაც იქნება ეხა ჯერ განაცხადები ამ სეზონის არ ყოფილა ასე რომ ნიკუშა სად არის არ ვიცი მაგრამ წესით სუპერლიგაში უნდა იყოს მშობლიურ ქალაქში აი კიდევ ერთხელ გეუბნები რუსთავში არ ვიცი ხო არ ეხა ეს საპატიო აღნიშნე მოქალაქეები პოპულარული მაგრამ რამაზიზე პოპულარული ხო აი მთელი ამ პერიოდის განმავლობაში მე ვერ წარმომიდგენია რომ ვინმე იყოს რა სახალხო მოთამაშე და პიროვნება ნამდვილად ამას ვიგებთ ნინო და შენ ნამდვილად არა მარტო მსმენელი და მაყურებელი რამაზ გოგოვერიჩული ღმერთმა აცხონოს მის და გიორგი დემეტრაძე ამას დემე გიგუშა ჩემი ძმა და მეგობარი 59 წელი 40 ეხა ბოლოს კადრები თუ მოხდა ეხა ხშირად არის ხოლმე კადრებში ხო ეხა თავის მეგობარს ახლავს ხოლმე ხშირად კახას გალაძის 59 გერჯი 29 წლის ბიჭი ვითარ ისევ პატარა ბიჭი ვითარ არა არ იცოდი შანსი არა აი 59 არა ნუ 29 წლის ბიჭი ვითარი და მოედანზე ვეტერანთა მატჩებში თავისე ორჯერ ცირე ასაგის ანუ 25 აი 27-28-ზე გაცილებით უგედ ეხა ბოლოს ვეტერანებში თუ ვინმე რამეს აკეთებდა და თუნდა კიდე ეს არის ნუ ეს უნიჭიერესი ეს იყო გენიოსი რა უბრალოდ თავისი ბუნება და ხასიათი და აქ სხვათა შორის იცით მიუხედავად იმისა რომ პრინციპში დემე მთლიანობაში თავისი შესაძლებლობების მოდი მე აი მაქსიმუმს ვიტყვი არაუმეტეს 40%-ის ის 40% საკმარისი იყო რომ ოქროს ასოებით შესულიყო ქართული სპორტი არა არ დასალდა არა ეგ თავის ეგ არა ისე გარემოებების იღლიანი ბიჭი არ ყოფილა აი კონკრეტულ მაგალითს მოვიყვამ ფეენორდში ჩადის მაშინ სერიოზული ფეენორდი რაღაცა და მსმენელი აუხირდა გინდა თუ არა მეორე ფლანგზე უნდა ითამაშო ამას ეს კვარა არ არის შრომასთან ერთად იღბალი გინდა რომ შენ აი საჭირო დრო საჭირო ადგილზე ეს ბიჭი არ ხვდება რა ვერ ხვდება ამ დროს კიევის დინამოში მთელი ევროპა დააჩოქა რამის კაცო ბავარია და რეალი გაამწარა და მანჩესტერ იუნაიტედთან გააფუჭა პლეიოფში როგორი 100%-იანი საგოლე იმ გოლით მანჩესტერს აგდებდა დიდ მანჩესტერს ეს კი არა ბიჭო ეს რაღაცა ბოდიში გავერანებული უკაცრავ გახანიგებული ის დიდ მანჩესტერს აგდებდა პლეიოფით ეხა უკუდარტყმები და ამ ეგრეთ წოდებული ჩერესებია რომ მოიცა ბავარიას და რეალი იქ აიკლო ბერნაბეუზე რა გაკეთებული ერთადერთი ქართველი ფეხბურთელი საქართველოს ისტორიაში რომელიც სამი ქვეყნის საუკეთესო ბომბარდირი გახდა საქართველო უკრაინა რუსეთი და ნუ არას ნუ ყველაფერი და კიევში ეხა აი ეს ვარსკვლავური კარიერა რატო დაიმსხვრა აი რო ამბობდით წინა გადაცემაზე იმ არასახსენებელი ლობანოვსკის ხო მოთხოვა რომ ეს ბიჭო ხდები ხო იცი რაც არა შენ უნდა იმუშაო როგორც ხარ ისე დაცვაშიო ეხ მოკვდებოდა სათქონდა ეხა მაგის ეხა დაცვაში ეხა ერბინა იმ არა ნუ ეს აკეთებდა არაფერი რა იმ მოედნის ნახევარს და იგით თავისი ის არასოდეს ეგ გაჩერებული არ ყოფილა არა ბიჭო და ამით გახსოვს წინაზე რა მოიგო ამით თვითონ პირველ რიგში თვითონ დაზარალდა იმიტომ რომ მაგის მეასედი შემცვლელი ვერ ნახა მერე ვერაფერი ვერ ნახა ეგრეთ წოდებულმა ვასილიჩმა მერე მაგრამ ამ ბიჭს გაუფუჭდა ის
მერე კი იყო სოციედადი იყო ეს იყო, მაგრამ აი მაინც აი ეს იყო რა გამყოფი, ხალგამყოფი. კიევის დინამოში დაფრინავდნენ ეს და კახა რა. არა საოცრება იყო, ნუ არა, ნუ ის ეპოქა შევჩენკო იგი წასულია და ამათია რა, გუნდი ამათია რეალურად რა. როგორი მომენტი არ შეიძლება არ აღვნიშნო, რომ ეს ბიჭი სულ ეუბნები რომ ბიჭო შენ რაღაცა 9 კილომეტრში ცხოვრობ მეთქი რაც შენ აი ამ 9 საუკუნის იმიტომ თაცმინდა ვერა და ვაკე მაგის ისა მეტი აცი თუ ხარ მეთქი ექსკურსიაზე ნამღობი რომელიმე იმაში მეთქი არ ვასახელებ გდება სიცილი ხო ეხა აბაშიძეზე ცხოვრობს ისევ თაცმინდა ისე სულ თაცმინდა და ვერა იყო და ეს აღმოჩნდა მაგისტვის მერე კინაღამ საბედისერო ზუსტად ამ შენ დაბატიმრებას გულისხმობ. თქმა უნდა, არა, ბიჭო, კლავდნენ, ნუ, არა, ნუ, გამოდიოდა ინფორმაცია, რომ საერთოდ ქონდათ განზრახული ტექნიკური ლიკვიდაცია და არა, რისთვის ოფიციალურად დაიჭირეს, ეხა არ მინდა, ეხა იმ ადამიანის სახელმწიფო მზე არ არის, ნუ როგორც არის ეს ოფიციალური, ისე რომ კრიმინალური ავტორიტეტის მეგობრობის გამო გაეღიმა სიმწრით და მერეც ამბობდა ხშირად რომ ბიჭო ჩვენი ბაბუები მეგობრობენ და ოჯახებით მეგობრობდითო და მოიცა კაც ის გამარჯობა არ უთხრა და არ დაველაპარაკო არა ნუ რას ითხოვთ აი ხა მოდი თავად ნახე მოდი ობიექტურად მინდა ამაზე გავჩერდე იმიტომ რომ დღემდე მე მაგაზე მეტად მე მეკცევა სისხლი იმიტომ რომ მე ესეთი კეთილშობილი და პატრიოტული ბიჭი ბარე ორი არ შემხვედრია ცხოვრებაში არა მარტო ფეხბურთს ეთო ვენაცვალე მაგას ძალიან კარგი მეუღლე ყავს ცოტა გვიან დაოჯახდა და ამ ქალბატონმა ასე ვთქვა დაულაგა ამას პირადი ცხოვრება და ძალიან შვენი 8 წლის ქალიშვილი ყავთ ნატალია და თვითონ ამბობს რომ 5 ის ყავს იმიტომ რომ ეს გენიალური აი როგორი სუფთაჯიშის ნაგაზი ყავს იცი ლებრონი ეჩემ თვალწინ გაიზარდა ხედა და იმის ცოცხალია და ის ორ შვილთან ერთად ყავს ეხა იმის 3 ნაგაზი ყავს ამხედა რა როგორი აუ სასაული ნაგაზებია მოკლედ ხო და აი რო დააპატიმრეს ის და მერე იქ ესე გამძიებელი და მაშინ მერე როგორც იცის ეს კგბ-მ სუკმა თუ რაც გინდა დაარქვინოს ეს ხო არ იცვლება ის ხმების გავრცელების ამ ეგრეთ წოდებულ იმაზე მაზავში გობას აი ხა მინდა მოვლენებს გავუსრო და მიმართო საზოგადოებას ბიჭო ას თუ ისე ავად კარგად მიცნობ დამიბარეთ და მოვალ ნებისმიერ ადგილზე და ერთი ადამიანი მინდა ვინც აი ვინც იტყვის რომ მე დემეტრაძემ გამიმაზა ხელზე თამაში და რაღაც ან მე დემეტრაძე მოვიდა ჩემთან ფულის ამოსაღებ ოფიციალურად მიცეს ასეთი ბრალდების ის რომ ეგრეთ წოდებულ კოლექტორის ფუნქციას ასრულებდაო და ეხა ეს თავანი ქვია ხო მოგეხსენება წაგებულს და ასე ვთქვათ ურჩი გადამხდელებისგან თანხის ამოღების პროცესებში მიიღებულობდა მონაწილეობა. ბიჭო, იმ ხალხს იცნობდა და მეგობრობდა, ამას არავინ არ უარყოფს. ეხა იყო ის რაღაცა ჯგუფი, მაგრამ თვითონ პირადად რომ ეხა რა ჭირდა, ბიჭო, მე აი ის ეთო რატო ვახსენე, მეუღლე, იცი რომ მე არ დავასახელებ ციბრს, სულ ამბობს გულის ტკივილი. და არ დავასახელებ და ვერ დავასახელებ, მაგრამ რა კოლოსალურ თანხაზია, იცი, აგერ ხოზისო ერთი კითხი, ის საწა იყო. არა, იცი რა გაგებით ამბობს, რომ ესე, მაგრამ საწა იყო და მაგაცების საიო. რაც კი ქონდა მაგას ბიჭო, ვინმე ფულის გადახდას და ვინმე მხარდაჭერას დაასრებდა და ესეთი ბიჭი უბრალოდ არ ამაქვს უფლება მორალური, თორე რა ციფრზეა ლაპარაკი, იცით, ან იმ დროს, იცი რა ციფრზეა მიშა ლაპარაკი, ვერ წარმოიდგენს, აი, მსმენელი და ეს იყო კოლექტორი, არა, თქვა, აი, ცრუმოწმეც კი ვერ იპოვა მაშინ გამოძიემ, ამ რომ ვიღაცა მოიყვანა ცრუმოწმე და ეთქვა, რომ აი, ისა, დემემ მე ესე იგი ის მიქნა რა, ფული ამომიღო და ასე ვთქვა და როგორც გადიოდა და ის ბიჭო და არაფერი რა და სხვა შორის ხო რეზიმი და აი ეს გაჟღერდა ნუ რეზიმ უპატრონად ციხეში ძალიან რეზი არ ვილდა ძალიან დიდი აი ძალიან დიდი იმი და არაფერი რა ეს ბიჭი ხო გეუბნები განწერული იყო რომ არა 2012 წლის მოვლენები ხო აი ეს 2012 წლის მოვლენები ყველაფერი საუკეთესო და არაფერი ვისურვოთ რომ ეს პატარა ბიჭი დარჩება და უბრალოდ მაინც ძალიან გული მწყდება რომ აი მას აი კიდე ერთხელ ვამბობ მას გაცილებით მეტი შეეძლო მაგრამ რაც გააკეთა ხო და საზოგადოების იმ ნაწილს მინდა მიმართო აი ვინც ხმებს არის აყოლილი თორე არასახსენებლებზე და ავადმყოფებზე და იმაზე ბიჭო ნუ აყვებით ხმებს უბრალოდ ჩართეთ
ხო არის საბედნიერო ძალიან ბევრი ყველა არა, მაგრამ ბევრი კადრია შემორჩენილი და დათქმით რას აკეთებდა დემე მოედანსი. როგორ თამაშობდა რასთან არ გინდა აგერ ვეტერანები შედის სიტყვაზე და ნახე რა. ნუ არა, ეხა ეს ხუმრობით რა თქმა უნდა. არ შეიძლება ესეთი კეთილშობილი ადამიანის ესე და სულ ეს ეგ ბიჭო შავებთან, ეგ ბაზარ ბიჭო იცნო გავიგე ისეთი არ მიხსენები ეს ვერა ვაკედა ის დაწმინდა ესე იყო იმ ეპოქაში ესე იყო მოგულოცოთ ხო გიორგის დაბადების დღე და უსურვოთ საუკეთესო და ნატალიას მინდა განსაკუთრებით ეს აი ეს სიბერიშვილი ვითყავს ეს და ღერძელა და ბედნიერად რა თქმა უნდა აგვისტოში 91 წლის შესრულდებოდა აი ლეგენდარული კობაწაკაძე ამას ვინ იყო კობაწაკაძე ნუ არა რა შესრულდებოდა ჯვარწერია ცოცხალი შესრულდა შეუსრულდა კი საკმაოდ იმაშია და ცოცხალია რაც 91 წლის მაგაზე მაგის გამოტოვება როგორ შეიძლება და მიულოცა აქედან მთელი ჩვენი გუნდის სახელით და აი კი და თან ვარდენიცი შენებურად მოყევე ახლა ამ ადამიანს. ნუ ვარდენიცი, აი ხო, ნუ წარმოიდგინე, ჩვეულებრივი ბაკურიანელი ბიჭი. ნუ არა პატრონი, არავინ. და წემსად რა ის სიღრმის მაინც არსო დალხინებული ცხოვრები და რომ ნებისმიერ ეპოქაში წემსად ბავშვის გაშვება ეს არ არის კარგ ცხოვრებასთან და ესეთი უმძიმესი პროფესია არ არსებობს რა არ ვიცი ალბათ ეს და ერთი მეშახტები მაგრამ იმ მეშახტეს ეგრეთ წოდებული სმენა მაინც აქვს ხო ეს და სმენას გულისხმობ იმითი ხო თვითონ და ყველას ეს არ შეუძლია არა რას ლაპარაკობ და საიდან დაიწყო რომ აი ეხა ხო მაინც ბაკურიანი მოხსენება კარგად იცნობს შეყო და ეს მიზი და ამ ტრამპლინი და ხტომამ და წემსი იყო ჯერ კიდევ ну ვინ ამ მდგომარეობაში თხილამურს ვინ მიცემდა და ეგრეთ წოდებული სპორტროტა ანუ სპორტროტები იყო მაშინ საბჭოა არაღზე რო გაოცვალა კი არა საბჭო კი გაცოდა არაფერი სპორტროტის ისინი რაღაც იმაზე ის არაღი შემოაგდათ ხო ლოთები ჩოლობრი ეს რუსები და მოკლედ თხილამურები ის არაღი გადაუცვალა თხილამურებზე და აი პირველი თხილამურები აი რო თხილამურები დამდე აბა ვინ უყიდიდა რომ ეს ტრამპლინიდან დაიწყო და მარტო დაიწყო თავად კი მარტო ნუ იქ მერე მსვლელი გამოჩნდა რაღაც პატარა ის იქ არ შეიძლება არ აღნიშნოთ და მიიღო ეს მეცახელი მფრინავი ტორნადო რა ულამაზესი ხტომა ქონდა ეს იყო რაღაც აუძლება თავად გასაჯე ადამიანებისა აი ტრამპლინა რო ხდებიან სადმით ხარ 1962 წელს მაშინ ესეც პერსონალურო ვასილ პავლოვიჩი ჟავანაძის ის იყო რომ იმიტომ რომ ამას ცალკე მომზადება და სახსრები ჭირდება ეს ხო არ არის თქვა რაიმე ისეთი სათამაშო სახეობის ის ტრამპლინს რაღაცა უმსხვილესი საერთაშორისო ტურნირი ჩატარდა 20,000-ზე მეტი კომაგი მივიდა დასრებაზე კობას ანახავად 20 ეს არის სოფლიო და როგორც ირკვევა სოფლიო ტრამპლინის არსებობის ისტორიაში დასრების ხრივ არის უნიკალური და დღემდე რეკორდული მაჩვენებელი და თვითონ რას ამბობს იცი რომ აი მსნელზე რო კითხე მაპატიე უცებ ამაზე გადმოვედი ეს ხევსი ბიჭი ხო ვიდექიო და აი ხტომის ეს თავისი სტილი წაკაძისეული სტილი ეს ტორნადო დაარქვეს არწივების ფრენას რო უყურებდიო იმადგან ვისწავლეო რა ნუ ეს საოცარი განუმეორებელი ადამიანი თბილისში ხო იცი ბინა არა აქ და არს ქონია კატეგორიულად თუ არავდა არაფერი თუ რამეო მე ბაკურიანს არ გავწდები მოუწია ერთხელ მოხდა ისე რომ ერთ-ერთი შეჯიბრებიდან რო ბრუნდებოდა ერთი თვითფრინავით მაშინ ხო ცალკე ბორტები არისო ვასილი პავლოვიჩი მაგას არ ეკადრებდა ხო რომ ცალკე ბორტით ემგზავრა ანუ ცალკე თვითფრინავით ერთად იმგზავრეს და ბიჭო რა გინდაო მითხარიო და არაფერიო და კარგიო ხო და ნუ ხო მაშინ ცეგაზდივა ჩაიგა და მიუწია ჩუმად განკარგულება რომ ეხა ამ ჩაიგაის ჩასვათო და ბაგურიაში ჩაიყვანთ საერთოდ ამ დიდი ადამიანების დამახასიათებელი თვისებაა თავდაბლობა. ორჯერ მოიგო მანქანა. ეს საინტერესოა. თან იქ არის საერთაშორისო ერთი Volkswagen მეორე Mercedes ვინ მოგცემდა რა. ერთხელ მიცეს Volkswagen-ის ნაცვლად რა მიცეს ეგუდა. რა მიცეს? 900 მანეთი. ამათ ბიჭო, ამათ კიდე როგორ ცხოვრობდით, მაშინ ვიღაცა გამოვა რაღაცას. Volkswagen-ი თან იმ ხანად Volkswagen-ი წარმოგიდგენია. 900 მანეთი.
და მეორედ რომ მოიგო ბაკურიაში ააშენა იმით სახლი. მიღწევები რაც ქონდა ეს ჩვენ თან მიაქციეთ ყურადღება რომ ეს ჩვენი სახეობა არ არის ჩვენთვის ეს იყო ჩინური და აბსოლუტურად უცხო. ესე იგი არის ეს 4 ტრამპლინის ტურნე რომელიც არის ყველაზე პრესტიჟული რა ნუ იმ მსოფლიო თასის შემდეგ ფაქტიურად ეს სეზონის ყველაზე მსხვილი ის. ესე იგი ორჯერ მოხდა ათეულში მსოფლიო ჩემპიონატზე ორჯერ მოხდა ექვსეულში 21 წელი იფრინა ამ ხნის მანძილზე საბჭოთა კავშირის 6 ჩემპიონი გახდა სამგზის თასის მფლობელი გახდა ხალხთა სპარტაკიადის გამარჯვებული აი ეს შედეგები იმ ხანად იყო უნიკალური იმიტომ რომ მაშინ განსაკუთრებით ტრამპლინიდან მხტომელთა როგორი სიტუაცია იყო რინო იცი იმდენად მცირე იყო სხვაობა რომ შეიძლება აი ერთი არასწორი მოძრაობით 50 ათეულს მიღმა აღმოჩენილიყო ფავორიტი ვინც თავარი ფავორიტი და საოცრებაა აკეთ ეხლა კახაზე კახა არის მოსაკლავი ბიჭი უნიჭიერესი ბიჭი მაგრამ უზარმაცესი რა სამი ოლიმპიური თამაშების მონაწილეა და ეხლა ღირსებია რაც დაარქვეს ის რო თქვა მაგრამ არ ვიტყვი კობასახით სიზარმაცის გამო არა და ნუ რა თქმა უნდა წუხდა და ის რა არაფერი აი ადამიანი რომელსაც და ყველა ნებისმიერ საკითხში ნებისმიერ იმაში რა თქმა უნდა დღემდე რჩება რომ ბაკურიაში რაღაც შიდა ადგილობრივი მოსახლეობის პრობლემები მოიხსენება ნუ ეს ყოველთვის არის მარტივი და ნუ ეხა ისევ თავის ბაკურიანელია და დარჩა ბაკურიანი არა ნუ დაი ღირსება მას და დიდი პატივისცემა რა თქმა უნდა და ხო და რითი მინდა დავამთავრო რომ ცნობილი ამერიკელი მწერალია ჯონ აპდაიკი და ლექსი მიუძღვნა რომლის ბოლო სტრიქონი თავდება ასე რა ლამაზია, როდესაც აკაძე ჰაერშია რა, ის ინგლისურად კარგ აჯღეს, ეს უბრალოდ თარგმანია ისეთი. თითო და როგორც დაიწყეს საუბარი, ანუ არწივისგან ისწავლა ის. არა, როგორი საუბარი. აი სტილი შექმნა ფრენის თავისი, რომელიც არავის არ ქონია და არავის არ გეობდა. შექმნა ეს ტრამპლინიდან ხტომა არ იყო ჩვენთან პოპულარული საერთოდ. არა, მაგრამ პოპულარული კი საერთოდ არ გონდა, არა, ნუ ეს არის ჩვენთან სახეობები, რომელიც იცი არც ასე ვამბობდით ადრე, ამაში სპეციალისტები საერთოდ ასთა სხვადასხვაობა, რომ გენეტიკურად არ ხელეწიფება, ყოველ შემთხვევაში არ ქონდა ფუნდამენტი საფუძველი და იქ, მაგრამ ეს შედეგები რა ჩამოთვალე ქართველი ხტომელისთვის იყო უნიკალური, ისტორიული შედეგები იყო ამით რა, ნუ არ ვიცი ხა. მეცხრე ადგილი იქ უმეტესი მადლობა რომ გვაქვს საშუალება ჩვენი გადაცემის ბოლოს ესეთი აღმოჩენები გავაკეთოთ და სიამოვნებით გისმენთ მე და ნინო დარწმუნებულად ჩვენი რადიო მსმენელის უამრავ სიახლეებს იგებს და მადლობა შენ რომ აი ამ სახელოვან ქართულ სპორტსმენებს სახელოვან ქართველებს შეიძლება ვთქვა იხსენებ და მათ ვალწელს არ ივიწყებთ ეხა ერთის ხრი ხო არ გაგვიმართლა ნუ იმას ნელ-ნელა იმას იმიტომ რომ ხო მე ნინიკოსთვის არ მithქვას რომ ეს ზაფხულის პერიოდში არაერთი გენიოსის და ლეგენდის ის არის. ნუ ისეთი რასაც და ნუ იმათ ასე ვთქვათ გზადაგზა დავაწებ. მაგრამ მომავალ შაბათს ხო მაგრამ აი მომავალ შაბათს რო არ გვაქვს. მარტო ჩელეს და თოკოსი ის არის დაბადების დღეები ერთი კვირით მოგეწევს ჩელე რომელიც ჩვენთვის პელეზე დიდია. ეს ჩემი ფრთიანი ფრაზა და ეს მოწონს ხოლმე. ლატვიის სათვალისწინო და ეს მოწონს. ჩელე რომელიც ჩვენთვის პელეზე დიდია. თითო ძალიან დიდი მადლობა და ჩვენ მსმენელს მაყურებელს დღეს უკვე დავამშვიდობებით და კიდევ ერთხელ ვთქვათ რომ დღეს 27 სექტემბერია სოხუმის დაცემის დღე. გამაგრებულად დიდება გმირებს. დიდება გმირებს და კიდევ ერთხელ მოვიხაროთ კენდი და გახსოვდეთ ძვირფასო მეგობრებო. აფხაზეთის გარეშე საქართველოს არათუ წარმოუდგენელი ვერ იარსების ეს აქსიომა ეს არ ჩემი არც თქვენი მოგონილი არაფერი. ეს უფრო აი ზევიდან მოდის. და ის იმედის ნაპერწკალი, რომელიც ჩვენში ცოცხლობს, იმედია, რომ ძალიან მალე ესე რეალობად იქცევა ყველაფერი. აფხაზეთის საქართველოს. დიდი მადლობა რადიო მსმენელებს და დავამშვიდობოთ მომდევნო შაბათამდე.